საერთაშორისო შეხვედრა გამჭოლობა საქართველოს და მსაპარტნიორმა ორგანიზაციებმა სარჩელი შევიტანეთ ცისკოს დადგენილებასთან დაკავშირებით, რომელიც ფოტოვიდეო გადაღებას შეეხებოდა. ერთად ცენტრის რომელიც დადგენილება უკანონო ფიზიკურს ფოტოვიდეო გადაღების უფლება სადამწერლო ორგანიზაციებს და მედიას საშუალებებს და სწორედ ამას ვასაჩვენებთ და ვითხოვთ სასამართლოსგან რომ გაეუქმებინათ ეს აქტი. სამწუხაროდ სასამართლომ არ გაითვალისწინა ჩვენი არგუმენტები და უარი თქვა სარჩელის დაკმაყოფილებაზე. ამ ეტაპისთვის არ ვიცით რა არგუმენტაცია აქვს თვითონ სასამართლოს, თუმცა ვიცით რომ სარჩელი არ დაკმაყოფილდა. კრაციას არ უღალატა სასამართლომ და ამჯერადაც რა თქმა უნდა უარი დამოუკიდებლა. ალბათონი დარასელია, რომელიც სასამართლოს თანხმობა და რომელიც მიიღო გადაწყვეტილება. როგორც ჩანს, დიდი ფუნქციონალურია მედიის და ამგვარად სამწუხაროა, რომ სასამართლოს და ცესკოს იურისტებიც, რომლებიც საკუთარ პოზიციებს ასეთია, რომელიც ამბობენ, თუმცა ერთი არგუმენტი ვერ მოისმენენ 4-საათიანი პროცესიდან, რატომ შეიძლება პროვიდენტ გადაღება. როგორც ჩანს, ყველა ეს ადამიანი თვლის, რომ მედია არჩევნებზე მიდის იმიტომ, რომ ნიკოლ სააკაშვილის ან რომელიმე სხვა პოლიტიკოსის მიერ გამოვლენილი ნება გადაიღოს. სხვა წლებში თუ იყო აი სხვა არჩევნების დროს დაშვებული ფოტოვიდეო გადაღება? კი ბატონო, ეს ნორმა ძალიან დიდი ხანია არსებობს უკვე საარჩევნო კოდექსში და რამდენადაც ვიცით, აქამდე არ ყოფილა არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით. ჩვეულებრივად ხდებოდა ფოტოვიდეო გადაღება და არასდროს ხის წესრიგში არ დამდგარა საკითხი, რომ მომხდარიყო ამის პროცედურული დარეგულირება. ეს უბრალოდ წამოიჭრა ახლა ამ არჩევნებთან. სამართლებრივი ბერკეტი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს არის სააპელაციო წესით გასაჭირება. ვფიქრობ, არასამთავრობო ორგანიზაციები, ასევე მედია ორგანიზაციები აუცილებლად გამოიყენებენ ამ შესაძლებლობას, თუმცა შედეგი რა თქმა უნდა არ იცით უკვე.